კორეაში აუცილებელია ესეთი ტიპის ღონისძიებების დაგეგმა საკმაოდ აქტიურად და რატომ? იმიტომ რომ დღეს აქ ჩვენ ვართ შეკრებილები თითქმის ყველა ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელი, კონკრეტულ შემთხვევაში პედაგოგები. სახელმწიფო ენის სწავლა ბუნებრივია თითოეული ჩვენთაგან ის ვალია და ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანია და მეორე კუთხით მნიშვნელოვანია ჩვენი ერთად ყოფნა იმ კუთხით და იმ გაგებით რომ ერთიანობის შეგრძნებისთვის